სწავლება 2013 მოქმედებს დღის განრიგის მიხედვით. სწავლების ხელმძღვანელი პოლკოვნიკი ჭუბურძე. თავსდარ. ერთი ბატარეის ზომის ქვედალაყოფი იქნება სწავლების ხანგრძლივობა 19 ნისული ჯგუფი ახორციელებს მოწინააღმდეგეს კარგი ავიდა სიმართლე. გაგმოგცემ დავანების ინფორმაცია. Ой, ерішем затвар. Капрали кобахия. Капрали. Иди тебе к ним швили. Мсахуреби сагартвели. Майор, иди чадон келден гамосат. Мсахуреби сагартвели. Умцой сержанти. Банзеладзе. О! Кмаყოფილი ვარ ნამდვილად. შეცდომებიც იყო, რომელიც გამოსწორებას ექვემდებარება და სწავლის მიზანი სწორედ ეს არის. სააღლუმო, საჩვენებელი სწავლებებიდან გადავედით რეალურ სწავლებებამდე, რეალურ გარემოში, რეალური მოცნაურობით. ასე რომ, ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად მოვახლოთ ჩვენი სწავლებები საქართველოს პირობებს. ძალიან ბევრი რაღაც მოგცა პირველ რიგში, ჯარისკაცების უნარჩვევები დამუშავდა საველე პირობებში. შესაბამისად გაეცნენ ტაქტიკურ ოპერაციებს, საცესხლე მომზადებას, იარაღთან მოპყრობა უსაფრთხოებას, მაგრამ პირველ რიგში რა თქმა უნდა ისევ და ისევ ტაქტიკური ოპერაციები. დაიდება რეკომენდაციები, რომელიც მიეწოდება ქვედანაყოფებს შემდგომი სწავლებებისა და შემდგომ რეალობაში დახვეწისა და დანერგვის მიზნით.